დამთავრდება თუ არა ვენესუელური სერიალი ცრემლებით. გამარჯობა. დაძაბული ვითარებაა ჩვენგან შორს, თუმცა რაღაცით მაინც ახლოს სამხრეთ ამერიკის ერთ-ერთ ყველაზე ლამაზ და ბუნებრივი რესურსებით მდიდარ სახელმწიფოში, ვენესუელას ბოლივარულ რესპუბლიკაში, ქვეყანაში, რომლის ხელისუფლებამაც რამდენიმე წლის წინ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების დამოუკიდებლობა აღიარა. ლათინური ამერიკის ამ ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ქვეყანაში, რომლის ოფიციალური სახელმწიფო ლოზუნგია ღმერთი და ფედერაცია, ხოლო ეროვნული ჰიმნის სათაურია დიდება მამაც ხალხს, პოლიტიკური კრიზისი მწვავე ფაზაში შევიდა. მოვლენები სწრაფად ვითარდება და უკვე მეორე პირა ვენესუელა მსოფლიოს პოლიტიკურ სცენაზე მთავარ ადგილს იკავებს. ქვეყანაში ისეთ ვითარება თითქოს სერიალს უყურებდეთ. ორი პარლამენტი და ორი პრეზიდენტი. ვენესუელას პარლამენტის თავმჯდომარემ და ოპოზიციის ლიდერმა, ცენტრისტული სოციალ-დემოკრატიული პარტიის ვოლონტად პოპულარ ხალხის ნების წევრმა 35 წლის ხუან გუაიდომ მოქმედი პრეზიდენტი ნიკოლას მადურო არაკანონიერად ცნო და თავი ქვეყნის პრეზიდენტად გამოაცხადა. ნიკოლას მადურო და მისი მთავრობა კი გადადგომას არაპირებენ. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მყისიერად დაუჭირა მხარი ოპოზიციას. ღრმა ეკონომიკურ კრიზისში არსებული ქვეყანა მართველობის და ლეგიტიმურობის საფრთხის ქვეშ აღმოჩნდა. დღეს მდგომარეობა ვენესუელაში სულ უფრო ემსგავსება ფერადი რევოლუციის პირველ ეტაპს. სამთავრობო კრიზისი, მძიმე ეკონომიკური მდგომარეობა, ოპოზიციის მიერ არმიის გადაბირება, მოსახლეობის გამოსვლები დიდ ქალაქებში, სხვა ქვეყნების მხრიდან ოპოზიციური პარტიების მხარდაჭერა და, რაც მთავარია, პრეზიდენტის მიმართ ხალხის, განსაკუთრებით მისი ღატაკი ნაწილის, ნდობისა და რწმენის დაკარგვა. ამერიკის შეერთებული შტატებისა და ლათინური ამერიკის ყველაზე მნიშვნელოვანი ქვეყნების მიერ გუაიდოს ნაჩქარევი აღიარებით ვენესუელას კრიზისი საერთაშორისო დონეზე ავიდა. ეს მკაფიოდ გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომაზე აგამოჩნდა. შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიო ორ ბანაკად გაიყო. ერთი ნაწილი ცალსახად მხარს უჭერს ოპოზიციას. ეს ქვეყნებია ამერიკის შეერთებული შტატები, ლათინური ამერიკის ქვეყნების 2/3 და ევროპა. მეორე ნაწილი, რუსეთი, ჩინეთი, თურქეთი, მექსიკა, ნიკარაგუა და სხვები, მადუროს მომხრეები არიან. ამერიკა პრეზიდენტ მადუროს მიმართ ყველაზე კრიტიკულად არის განწყობილი. მან უკვე დაუწესა ვენესუელას სანქციები და საბანკო მოძრაობები ჩაუკეტა მთელ მსოფლიოში. ევროკავშირი კი, მიუხედავად იმისა, რომ მხარს უჭერს ოპოზიციას, მაინც ცდილობს რადიკალური ნაბიჯები არ გადადგას, რაც ნამდვილად არ მიკვირს. ასეთია ჩვენი ძირძველი ევროპა თავისი პოლიტიკური სტილითა და ბუნებით. ევროპის ანალიტიკოსების აზრით, ვენესუელას კრიზისმა შეიძლება კიდევ უფრო დაძაბოს ვითარება სხვადასხვა პოზიციაზე მდგომ ორ ბანაკ შორის. კონკრეტულად იკვეთება სამი ქვეყნის დიდი გეოპოლიტიკური თამაში. აბა, ვენესუელას ვინ კითხავს რამეს? დაპირისპირება იკვეთება ერთი მხრივ ამერიკასა და რუსეთს და მეორე მხრივ რუსეთსა და ჩინეთს შორის. სამივე ქვეყანას ფსონზე დიდი ფული და გავლენა უდევს. რუსეთი კარგახანია ვენესუელას თავარი მოკავშირეა. რუსეთი ცდილობს ლათინურ ამერიკაში კლასიკური საბჭოთა ანტიამერიკული პოლიტიკა გააგრძელოს. ამიტომ ის მხარს უჭერს ისეთ ქვეყნებს, როგორებიც არიან ვენესუელა და ნიკარაგუა. რუსეთმა ამ ბოლო წლებში დიდი ფული ჩადო ვენესუელაში და ახლობით 17 მილიარდი დოლარი. ის ვენესუელას სამხედრო ძალებისთვის იარაღის მთავარ მიმწოდებელს წარმოადგენს. რუსი რადიკალი პოლიტიკოსები პირდაპირ მოუწოდებენ პრეზიდენტ პუტინს სამხედრო ინტერვენციისკენ, რათა რუსეთის პრეზიდენტმა მსოფლიოს დაანახოს მისი როგორც ლიდერის რეალური ძალა და ქვეყნის სამხედრო ძლიერება. თან ტრაბახობენ ამერიკას ვაჩვენებთ სეირსო ამ საქმეში. რაც შეგვეხება ჩვენ, ქართველებს სულაც არ გვირკვირს რუსეთის მიერ იარაღის ასეთი ჟღარუნი. უკვე დიდი ხანია გვესმის. აგერ ახლოს ჩვენს პერმანენტულად მცოცავ საზღვრებთან. აქვე სათქმელია ისიც, რომ პრეზიდენტ მადუროს ხელისუფლების მთავარი სპონსორი არა რუსეთი, არამედ ჩინეთია.
გასული საუკუნის 90-იანი წლებიდან მოყოლებული, ჩინეთი დიდ ინვესტიციებს ახორციელებს ვენესუელაში. რა თქმა უნდა, ჩინეთი დაინტერესებულია ვენესუელას ნავთობით. დღევანდელი მონაცემებით, ჩინეთმა უკვე 62 მილიარდი დოლარი ჩადო ვენესუელას ეკონომიკაში. მსოფლიო ექსპერტების აზრით, ამერიკის სამხედრო ინტერვენცია ვენესუელაში ნაკლებადაა მოსალოდნელი, მაგრამ თუ ამერიკა მაინც გადაიხრება მადურო სამხედრო ძალის ჩამოგდების გეგმისკენ, მაშინ საბოლოო ჯამში მივიღებთ ლათინო ამერიკულ პარტიზანული ომის ცნობილ მოდელს, სახელწოდებით The Guerrilla War. ვენესუელური სერიალის ასეთი გაგრძელება ნამდვილად არავის არ უნდა აძლევდეს ხელს. თავად ვენესუელაც ორად არის გახლეჩილი. ექსპერტების აზრით, მადუროს მხარს მოსახლეობის 45% უჭერს. ამავე დროს მას ჯერჯერობით მთავარი კოზერიც აქვს ხელში, სამხედრო ძალების მხარდაჭერა. ვენესუელაში კი, ისევე როგორც ლათინური ამერიკის ბევრ სხვა ქვეყანაში, სამხედროები დიდი გავლენით სარგებლობენ. ისინი წარმოადგენენ საზოგადოების ელიტას, ხელთ უპყრიათ რა თითქმის ყველა ეკონომიკური ბერკეტი ქვეყანაში. ამიტომ მათი პოზიცია კრიზისის პერიოდში გადამწყვეტი იქნება. ამ ეტაპზე ვენესუელას სამხედრო ძალების გენერლები მადუროს მხარეს არიან. მხოლოდ ვენესუელას სამხედრო წარმომადგენელი ამერიკაში არის ოპოზიციისკენ. ოპოზიცია მოლაპარაკებებს მართავს გენერლებთან და მათ გადმობირებას აქტიურად ცდილობს. მოკლედ რომ ვთქვათ, როგორც არ უნდა დამთავრდეს პოლიტიკური კრიზისი ვენესუელაში, სიტუაციის გამოსწორება ალბათ ვერ მოხდება მყისიერად. ვენესუელაში მძიმე ეკონომიკური კრიზისია. ინფლაცია 1000-ობით პროცენტში იზომება. მოსახლეობას შია და ეკონომიკა პრაქტიკულად დანგრეულია. ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, მას ნამდვილი სასწაულების მოხდენა მოუწევს სავარძლის შესანარჩუნებლად. და კიდევ ერთი რამ ბოლოს. ქართულმა მედიამაც საკმაოდ დიდი ადგილი დაუთმო ვენესუელაში განვითარებულ ამბებს. საქართველოს მთავრობამ მხარი დაუჭირა პოტენციურ ახალ პრეზიდენტს ვენესუელაში და ეს ბუნებრივიცაა, რადგან რუსეთის მიერ ყოველ მხრივ წახალისებულმა ვენესუელამ გულგრილად გაგუწირა და საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის მიერ გამაგრებული სეპარატისტული რეჟიმები სცნო როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფოები. ქართულ ბეჭდვით და ელექტრონულ მედიაში საქართველოსა და ვენესუელას შორის ერთგვარი პარალელიც კი გაივლო შესაბამისი მინიშნებებით. კი, რუსეთზე მატერიალურად და მილიტარისტულად დამოკიდებულმა ვენესუელას მაშინდელმა მთავრობამ გული დაგწყვიტა თავისი უმართებულო გადაწყვეტილებით, მაგრამ ქართული ანდაზის არ იყოს, სანთელ საკმეველი თავის გზას მაინც არ დაკარგავს. ვგონებ მოდის დრო, როცა ვენესუელამ შეიძლება უკან გაიწვიოს საქართველოს მიმართ ის გულის გასახეთქი პოლიტიკური რეზოლუცია. ნამდვილად ღირს სერიოზული დაფიქრება იმაზე, თუ რას ნიშნავს ჩვენი პატარა ქვეყნისთვის ვენესუელაში განვითარებული ეს დიდი მოვლენები. ნამდვილად არ მინდა დავიჯერო, რომ ამ საქმეში ამერიკა რუსეთს ასპარეს დაუთმობს და მასთან მურიგ პოლიტიკურ ჭიდილს წააგებს. მე ნუგზარ უხაზე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.